მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. ალბათ ყველამიც დაწდება ისრაელში და დღეს ეს თემა, თავარი თემა არ არის ჩვენთვის. ჩვენ არ განვიხილავთ კონკრეტულად იქ გახდება, მაგრამ ქართულ რეაქციას ამ ამბავზე კარგად განვიხილავთ. ალბათ იმიტომ ეს არის მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი რამე ცხადი ხდება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი რეაქცია აქვს მეხუთე კოლონას და ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის მტრებს, მშვიდობის არმოყვარულებს. ამ ყოველზე ბაჩო ოდიშარიას სტატუსი მინდა წავიკითხო, რომელიც 7 ოქტომბერს მან დაწერა. 4 დღის წინ ჩამოვედი ისრაელიდან, სადაც იქაური კინოფონდის მოწვევით ვიყავი. გასაგებია. კინოს მესვეურია ერთ-ერთი ქართული კინოს და პროფესიული მივლინება იყო. ახალი მე უნდა აღვნიშნო, კინოცენტრისგან არ დახარჯულა კაპიკი, ისრაელის კინოფონდმა გადაიხადა ყველაფერი მსავნობა და სასურველი. აი ეს უკვე კომპლექსია რა. არა ბიჭო. არა, კომპლექსია, იმიტომ რომ თუ საჭიროა უნდა დაიხარჯოს კიდევ. საჭირო რას არა, არა, ეს არ მიიღებ ამას. კომპლექსია. მაგრამ დედაც ვატირა, რეებში ხარჯავდნენ და კონტაქტების დასამყარებლად რო წახვიდნენ, რა პრობლემაა. ახალი მეგობრები გავიჩინეთ და ერთად ყოველ საღამოს სვავდით ფეხბურთზე და კინოზე საუბრობდით, საფესტივალო ფილმებს უყურებდით. თელავიდან იერუსალიმში, იერუსალიმიდან ჰაიფაში მოძრაობდით და ტკებოდით იმით, რაც ერთი სხვის შეუჩნეველი და თითქოს ბუნებრივი მოცემულობა უნდა იყოს. ის როგორც ჰაერი, შვიდობით. დღეს იქაური მეგობრები წერენ, რომ დილაშვილებთან ერთად თავშესაფარში გაუთენდათ. მე კიდევ მაქვს პრივილეგია, რომ ბავშვი კიროვის ბაღში ვასეინებდე იმის შიშის გარეშე, რომ ჩვენ ქვეყანაში ბომბი ჩამოვარდება. შვიდობა ყველაზე მოსაფრთხილებელი და დასაფასებელი გარემოება. მუდამ გვახსოვდეს ეს შვიდობა, მუდამ გვახსოვდეს ეს შვიდობა ისრაელს და შვიდობა საქართველოს. მოდი სანამ კომენტარს გააკეთე, გააკეთე ეგრევე ტაბულა ვანახოთ. მაჩვენებ გვახსოვდეს. და ეს სტატუსი, აი ეს ინტერპრეტირება გაუკეთა ტაბულა, მე ხა განახებ, ნახეთ როგორი ჰედლაინია. ხა ეს არ არის არც манипуляცია და არაფერი, ეს არის ჩვეულებრივად ფეიკი რა, ტაბულამ რაც დააწერა. ოდიშარია ისრაელისგან განსხვავებით მაქვს პრივილეგია ბავში ბომბის შიშის გარეშე. ეხლა ვირიშულებს მინდა უთხრა. ჯერ ერთი არც ამ სათაურში არ არის არანაირი პრობლემა. აი ეს მე მიგიწერე კიდევაც. სტატუსი აბსოლუტურად სხვა რამეზეა. სტატუსი არის იმაზე, რომ ჩვენ აი ეს ვირიშულები არა, მაგრამ ზუსტად იციან რა უნდა და როგორც უნდა. ადამიანებს რომ სუნთქავდა ჟანგმაც რომ უშვებთ ორგანიზმში. ეს იმენად ჩვეულებრივი, იმენად ყოველდღიური, ყოველწამიერი ვიტალური რამეა, რომ არც ფიქრობთ ამაზე. ბატონო. ასევე არის მშვიდობა, მაგრამ ყველა უნდა კარგად ვიცოდეთ, რომ ომი არის ხელის გაწვენაზე. და ეს ჩვენ ვიცით, ჩვენი ისტორიიდან ვიცით, ჩვენი უახლესი ისტორიიდან ვიცით. და ეხლა რაც შეეხება პრივილეგიას, რა არის პრივილეგია? მე სპეციალურად ლექსიკონში ჩავიხედე. პრივილეგია არის უპირატესობა. და ჩვენ გვაქვს, ჩვენ დავიმსახურეთ ის უპირატესობა, რომ სუფთა ჰაერს სუნთქავთ და ბომბს და ნაპალმს არ სუნთქავთ. გეტყვით თქვენ რა შეასახლეთ. ჩვენ ეს პრივილეგია რით დავიმსახურეთ? ჩვენ შეცდომებზე ვისწავლეთ ხალხო. ჩვენ 90-იანი საშინელი ომი გამოვიარეთ, ზვათამკვლელი. ჩვენ 2008 წლის ტრაგედია ეს ომი გამოვიარეთ და ჩვენ ვისწავლეთ, ჩვენ დავიმსახურეთ ეს ჩვენი სისხლით. და ეს მაიმუნები მართლა, ეს მართლა იყო. ხო, მაგრამ ტაბულა მიცი როგორ დაწერა ეს ყველაფერი, რომ თითქოს ესე იგი ბაჩომ დრო იხელთა. რა, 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 დაიწყო? ხო, ბაჩომ დრო იხელთა. ხო, და რა. ესე იგი იმ ომით ისარგებლა და კიდევ ერთხელ შეახსენა ხალხს, რომ უი ნახე, თავარი აქცენტი აქ უნდა გადავიტანოთ ამას. და რის ეშინია? და ერთი წამი დავამთავრებინე, აქეთ უნდა გადავიტანოთ, რომ ჩვენ მშვიდობა გვაქვს და ტაბულას ასევე ტონი ქონდა ესეთი რა, ვთქვათ, გაახმოვანა ბაჭო, რომ თითქოს ბაჭო მაი ენა გამოუყო, რომ ის მე მაქვს პრივილეგია, რომ და ცუდი რითია ქართულ. არა, ნუ რაღაცა არაეთიკურია, ეხლა შეიძლება ესეთი ნათქვამი ამ ტონალობაში და ამას არ. ეს ხოლმე დავამთავრე ადამიანი გაიგებს ესე. წმინდა უწერია მშვიდობა ისრაელს და მშვიდობა საქართველოს, მაგრამ მაგას თავი დავარმოთ, ესე ზედმეტი რევერანსია. საერთოდ მეგობრებო, აი იმის არის, რა რომ კიდოსათმა კაპიკი არ დახარჯო. დახარჯაო. გვეყო რა ეს კომპლექსები. ამათი დედა ვატირი, ამათ მოსაწონად, ამ მოსაწონს ვერაფერს ვერ გავაკეთე, რომ დიახ, მიხარია, მაგ პრივილეგია და ვამაყობ ჩემი ქვეყნით. და მაგრად მევასება, რომ ომი არ არის. და მაგრად მევასება, რომ ბომბები, ცეცხლის ბომბები არ ჩვენ. რა შეეხება ზოგად კონტექსტს, ზოგად კონტექსტში, ანუ ნახე ჩვენ გავბრაზდით. თელი ვთქვათ, დისკურსი განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის კრიზისის შემდეგ და ომის შემდეგ, მე როცა ომმა ჩვენ სამეზობლოში გადმოინაცვლა, ხო,
ეს დისკურსი ქონდა ნაწარმოებრივ, ჩვენთან მშვიდობაა და ჩვენთან ომი არ არის, მაგრამ რაღაცა შეიცვალა რა, შეიცვალა შეგულისხმობ რას. Ჩვენ ისევ იგივეს, მე მგონია რომ ესე მარ ესე ვეღარ ვიტყვით, რომ აი ჩვენთან მშვიდობა. Ჩვენ ეს კიდევ უფრო განსაკუთრებული მშვიდობაა, ეხლა შედარებას მოვიყვან, აი რაღაცა აპოკალიპტური სცენარი რო დაიწყოს რაღაცა კატაკლიზმები ბუნებრივი და მარტო საქართველოს დარჩეს ხელ სახსალამათი. Ის ხო კიდე სხვა მშვიდობა იქნება. Მე მგონია რომ ეს არის შვიდობა, აი როგორიც ის სასწაული, აი ჩვენ რომ მოვიგოთ ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში. ეს არის შვიდობა, ეს არის ესეთივე წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ყველგან ომია, პროსტა ყველგან. Მე გეტყვით ახლა და მე რა შენ მოგცემ. ძალიან მაგრად მიმოსება ტოლკიენი რა. და ძალიან მაგრად მიმოსება ბეშდების ძანებელი. Და იქ ესეთი ჰობიტების ჰობიტონი არის ესეთი ქვეყანა, შირი და ჰობიტონი. Და იქ იყვნენ მოხეტიალე ტიპები რომლებიც ამ ჰობიტონის გარშემო ველურ ტყის თუ კლდეების მასივებს იცავდნენ ისეთი საშინელი მონსტრებისგან, ერთი დღის სავალზე რო არიან, რომ დაინახოსო ვიღაცა ობივატელმა, შიშით გული წაუვაო. ოღონდ აი სამათი დამსახურებაა. და მე იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ ისე არა გვაქვს ეს მშვიდობა. არის ხალხი, რომელიც ამაზე დღედაღამე ფიქრობს, ებრძვის როგორც გარე, ისე შიდა ომის პარტიას და ხშირად შეიძლება იმ მომენტში ბოლომდე რეიტინგულ გადაწყვეტილებებს არიღებს, მაგრამ საბოლოო ჯამში წელიწად-ნახევარ, წელიწად-დარვათ გრძელდება ეს. საბოლოო ჯამში მადლობას ეუბნება ქართველი ხალხი მთავრობამ აქ მხედველობაში. მოდი ახლა შენი სტატუსი იყო და შენ თქვი ჩემოკარგო. Მე ჩემს სტატუსზე საკმარის ლაპარაკი თქვენ გამოხმაურებებზე, გამოხმაურებზე არა იმას რაც ჩემი მისამართით გამოხმაურებზე. არა ოჯახის. უყურე არა არა არც მაგაზე. თემა რა არის რომ სრული სერიოზულობით ჩვენს ლიბერალურ ბაბლში იწერებოდა ტექსტები, რომ შვიდობა საქართველოში რეალურად არ არის. Ora. Ну, ეს არის მოგონილი, როდესაც ლაპარაკობ რო საქართველოს შვიდობა, რო ლაპარაკობ რო რაღაც ამის გამო შეიძლება იგზნო პრივილეგირებულად სხვა ქვეყნებზე განსხვავებით თავი. ის რო საუბრ იმას რო ესაა დასაფასებელი. Და მაგალითად იცი რა იმოდის? რა მაგალითად? მართლა მაინტერესებს რა. ავტობუსში ვერ ახვალ. რატო ვერ ახვალ ავტობუსში? სოფიარე ქალაქში. ჩემი ქალაქი მკლავს. ბატონო. ხო არის ეგეთი გველი? ცოცავი ოკუპაცია კიდევ რაღაც ეგეთები არის ბევრი რა. კარში საქართველოში რეალურად შვიდობა არ არის და თითქოს ჩვენ ვქმნით ილუზიას, ანუ ხალხს ვარწმუნებთ იმაში, რომ აი შვიდობა კი არა გვაქვს ჩვენ. აუ შეიძლება ერთ ამას პროპაგანდა მუშაობს და განჯერებს რა. მოდი ხა პინდაპირ გეტყვით რა. ღმერთმა ნუკრას და რამე რომ მოხდეს საქართველოში. სიგდულზე წავლენ ის ბიჭები. ალენჯიხიდან, წნორიდან, გორიდან, აი ეს ბიჭები და არა ეს ვითომ ცენტრალური უნალი ლიბერალური საეჭო ტიპები რა, რომლებსაც ყველაფერს ეშინიათ და რომლებიც ყველაფერზე კანკალებენ და ფეისბუქში არიან მაგრები. აი ესენი მოკდებია საწალი ბიჭები. ახალგაზრდები. ეგენი სამომრატგერა ფეინტბოლის სათამაშო დავატყვანო. არა ვარ მართალი. ეგრე იყო. ხო და მე მგონია რომ კიდე უფრო უკეთ უნდა აუხსნათ მაყურებელს რას ნიშნავს დღევანდელი გაგებით უკვე მშვიდობის დეფინიცია საქართველოს, ანუ რას. მოდი მაგალითები დავხსნათ რა. ესე იგი ეს ომი გაცდა უკრაინას და ომში რა იგულისხმება რომ ომში იგულისხმება რაც არის. ხო რა არის რაღაცა ოპინიონ და decision makers დიდი სახელმწიფოები რომლებიც ქმნიან რაღაცა დიდ მეტა ნარატივებს შესაბამისად მათი ინტერესები იკვეთებოდა უკრაინაში. ეხლა ამან ყველაფერმა გეოგრაფიულად გადაინაცვლა ახლო აღმოსავლეთში, სადაც ნუ დიდი ალბათობით ეხა არავის არ ქონდა იმის ილუზია, რომ ეს შეტევა რამე ტერიტორიებს დაიკავებდნენ ან პალესტინელები ან რაღაც, ეს იყო ისრაელის ასე ვთქვათ გამოწვევა, რომელიც უნდა გადაიზარდოს ვთქვათ დიდ ვთქვათ დაპირისპირებაში ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტში, სადაც უკვე ჩაერთვება როგორც ირანი, თურქეთი და ეგვიპტე, ჩინეთის ინტერესებიც იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადაც ნუ ისრაელი, აი ის რო არის ხო იცი ძველი გამოთქმა იერუსალიმისთვის რო ეკითხება შუა საუკუნეების იმაზე რა,
Juarul sunt rari, ușen tu sau Ierusalim, de cuvânt peridar, a periora. Martul aia, America este tuise, cuvânt sacraluri, tu cuvânti sara. Cuvânt administrație este tuise. Co? Cuvânt administrație este tuise. Iba tot nu magram. Ma da, lingvistul americu ideas, imitor. Mem goniero, ai beurim culevari, ma sa cersro. Israel zarse bobau, tu iton ai Middle East tirasat cu ia. Horo, shu arabul samharoși, Israel este legitimația, da, asta e. Anu, ese gi nișnau, sau ake chuen, nemisom miguac same zoboșho, erti ruset ucrainis, meure. Somhet azerbaidjanis. Ikit ako, anu, ahlo, am să uletis conflicti. Tu cum te vite, anu, sakartveloși, ruar, șuidoba, ese. Ce ne-ați zgavat? Fantani, ro, modis, marșutka, ro, da, dispuri, ro, scoba, bombe biruar, ci romi, udiort, bombe biruar, ci romi. Bocle, ci do, ezare, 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 Rațul nu dă să acașus. Sa cartelul și gansoibit, cu acu ne vise, dar ardeva concret, da, cu ei cu acu ne vise, armim din areos didi imperievi și geaheba. Sa cartelul, agarari, didi imperievi, da, didi cu acu ne vise, didi samhedro, poligon, lokebis, da, piris pirebis, sarbieli. Razet, mișa sa acașuili, rogor, sudra meze izahtar, sa cartelul, triste siga, da, mă vorbeau, des, triste siga, da, iho. Hoctor bizrai, nu s-a cartulat și un gamartul, o tatu e bizda, arții e bizda, spilo e bizda, ai am didi gigante, mi s-au bizda. Ho, tatu e tot, cum se zice, arții e America, da, se șemne, ho, da, Irani, da, hoctor bizda, turceti, da, rahteba, rahteba, ho, da, s-a cartulat, acum știi, se s-a cartulat, agen, sam și dobu inițiative, bizaris, strategii lui Megobari, hteba, didi, cu echne bizda, omi, arai, da, scuze, mișlo, nu e da, și n-a zgavat zile, bohta, o să magari ram. Sakartvelo, moaherha da, ღვთისმადლით, მოახერხებს კიდე, რომ ასეთ საშინელ ცეცხლის წვიმაში, ჩვენ არა ვართ ამ დიდი მონსტრების დაპირისპირების არეალი. Და სხვა ქვეყნები გახდნენ, ხო გახდნენ? Da, რაც შეეხება კიდე ამ ეგრეთ წოდებულ, ვთქვათ, რევოლუციებს და ну თუნდაც არაბული გაზაფხული ავიღოთ და ასე შემდეგ ხო იქ რაც იყო მაგალითად თლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე ანუ რა მოიტანა ამ ეგრეთ წოდებულმა რევოლუციებმა რომ ალბათ არაბული გაზაფხული ხო 10 ჯერ არის შემცირებული თლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე და ეს გადაიდო სამეზობლოს იმიტომ სამეზობლო იყო მთავარი პარტნიორი სავაჭრო პარტნიორი მიხვდი ესე იგი ჩვენთან არის ერთი მხრივ ეკონომიკური ზრდა მეორე მხრივ მშვიდობა შესაბამისად პირველი პირველში მშვიდობა და მეორე ეკონომიკური ზრდა. ესე იგი ჩვენ ეს კიდე ორ მაგად უნდა გავიაზროთ, იმიტომ რომ აი არა, მე 3 მაგად და 4 მაგად. 3 მაგად და 4. ჯერ დისტრიქტის დონეზე უნდა გავიაზროთ. მოდი გადავიდეთ ვიდეოზე თუ გაგსარფელია. მშვიდობის ამბავზე დავამატებ მეც. კი ბატონო. ის რომ მაგალითად ჩვენს 4 მეზობელ ქვეყანას აქვს საომარი კონფლიქტი, რაც უკვე ან რა შემზარავა ჯღერს წარმოგი. Საქართველოს 4 მეზობელ ქვეყანას აქვს 4-ს საშინელება და ჩვენს ისტორიულ მეგობრობას ანაც გავაშვებს იმ ხალხს აქვს ეხლა კიდევ ომ რომელიც დაიწყო სულ და რომელიც ძალიან ახლოს არის ისე ახლოს არის განსაკუთრებით ახლოს არის ხა ჩვენ ვართ მუდმივი საფრთხის ქვეშ მუდმივი საფრთხის და ეს რისკი ყოველთვის არსებობს და ის რომ ჩვენ ვიუზებთ და Silas da Karim da Shori, Chuengan Shori, Latinul America. Es ar camuris, cum ar fi, Chuen Budmiures, Iskoșarul. Rad, cum ar fi? Hoveli, Iseti Saubar, Sakartul, Iseti Aram, Shuidoba. Ar zreul, Nivelli, Reba, Imisul, Martla, Gakshem, Shuidoba. Imitor, Bagalte, Hshira, Duaxen, Ptom, Neimas, Mejan, Varzale, Makali, City, Reba. Gitzel, Ruaxen, Imitor, Deci am avut semne de hori al ursurului. Nino Lomjari, oficialul numriani agenti. Cecilis bombe, Romomac, Isurua, Rustavelis, Moedanze. Situit gamo vida, da, i gamo tko e surul, parul ce n-ați ai sara de daje. Sajaro surul, iar sunt me mirceunia, da, i gue contexte. Ho, nu ai setin și dovas, me mirceunia, ro bombe bicuio. Hirse, bista, cargoas, mirceunia, bombe bicuio. Ho, da, are nino lom ce are toga i xene. Cergoma. I gue gula om ectqua, ci abera și uma ectqua. Aruci, leadership i dan, quela, ma alba te ectqua, da. Tabula mă. Abaton, nu, age, da, ce, da, ce, da, ce, da, gauș. Gauș. Bombe piscan.
გაუშვით. ალბათ ხდება მომენტი, რომ შეიძლება რაღაც ბომბებისგან მიღებული რაღაცა ცეცხლი უფრო ეს იმ სირცხვილს იმწვას, ხო, რაც თუნდაც ამ სიტყვების მოსმენის შემდეგ. კაი, ნუ აი კარგი, რა ხახო, ვის დაეცემ ეს მამას, კი არ დაეცემ ეს მოთხდება. რა თქმა უნდა. Da, მარა ტიპმა ხო იცი რა გამოხმაურება მისცა მერე ყველაფერს. Რო აი ძალიან ძალიან შეშფოთებულია ეხა რაც ხდება ისრაელში იმით და ჩვენ გვისურვებს რომ უი მოდით რუსთაველზე ბომბებმა კი ქართველები არ ხდება. Ნუ არ ვიცი რა ეს ეხა არ არის რა მართლა ეს ისრაელი გაცილებით უფრო პატრონაჟ ქვეშა ამერიკის და ეს ამერიკა მოდი გადავდეთ უფრო ადარდებს იმის ვიდეოები გადავდეთ ხო და ნუ ეგა რა ანუ ჩერგოლეშუმას რო ვიმერე ლაივი რო გაუშვა ისე მაგ თემაზე რო ილაპარაკა რომ მე თურმე რა ვიკადრე რომ შვიდობა დავაფასე მანაც ეგ იყო რა მაგაზე იყო ლაპარაკი რომ ჩვენ ამ შვიდობით თურმე ვკარგავთ სუვერენიტეტს ისეთ ეგ არა ის რომ შვიდობა არ ქვეყანაში ამ საქართველოს სუვერენიტეტი იკარგება აა და იცი რა თვითა და ძალიან მაგარი ის ვინც ირჩევს შვიდობა ომსა და პაზორ უღირსობას შორის იღებს ორივეს ერთად ოხ ბატონო. მოდი, გიორგი ვაშაძე და დიანა ტრაპაძის კამათი გავუშვით, აბა. ძალიან საინტერესო კამათია სხვაჭი. გიორგი, ურამე გასაპროტესტებელია და რამე, სადმე, სათქმელია, წინა ფლანგზე ვარ ყველგან. პირადად მე, გიორგი, თანაგუნდელებთან ერთად. ჩავთვლი საჭიროდ რომ ჩვენ ხერხულია, ეხლა. ჩვენ ხარ შესაძლებელი. ჩვენთან პრეტენზიის წამოყენება რო. ჩვენ ჩავთვლი საჭიროდ ჩვენ შეგაკეთეთ. დიანა, მომისმინეთ. სალომე ზურაბიშვილსაც შევაკეთეთ. მეცამქვეყნის მოქალაქეა, კაცო. გიორგი, მეცამქვეყნის მოქალაქე ვარ. ძალიან კარგად ჭირდებათ, მაგრამ სადა? მეცამქვეყნის მოქალაქე ვარ, გიორგი და 30 წელი კი ბატონო 30 წელი გადავლილია ჩემზეც როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეზე და ჟურნალისტზე და გვეყობა არ გვიდა რა აი ეს გააჩერეთ რა აქ არის ქართული ჟურნალისტური კლასის კომპლექსის კიდევ ერთი გამოვლინება ანუ არის ადამიანი ამ შემთხვევაში დიანა ტრაპაიძე არის როგორც საშუალო სტატისტიკური დიანა ტრაპაიძე რომელიც არის ცასა და დედამიწას შორის მე სამნიშნავს და ხალხი მიდის ხო ხტები როგორც არის რა მიწიერის ეციერსა რომელსაც აგეს თემი და არის რომლის ხელშიც არის საერთოდ ქვეყნის ბედი და სადაც აი ზის შუაში რომ უყურებს ამასაც უყურებს ვაშაძესაც უყურებს სალომე ზურაბიშვილს უყურებს ოცნებასაც უყურებს და აი მომაწონეთ თავი და აიქით იქით იყურებ მოგონა ეს ნაგლად ამბობს რომ ეს მე ვარო და როგორ არის ტევე პილოსი ადამიანის ის რანერად არის მან აი ეგ სავარძელი მან როგორ დადგა ბიჭო მე მაგაზე აი საგიჟეთია უბრალოდ რა ტევე პირველის და მთავარის ჟურნალისტები და ფორმოზონ ხანდახან რო აქ თქო ცდელობა რო ითამაშონ რო აი ჩვენ კრიტიკის ქარცეცხში ვატარებთ თუ მომეწონება შეგაკებ და თუ არ მომეწონება არ შეგაკებ ხო ანუ იმას წორსეუნება შეკება კი გინდა თუ მარ სადარიო არ ხართო ხო მაგრამ მეორე ხრი ბიჭო გვერდი არხი თელი ეს არხი რომელსაც წარმოადგენს ზენად რაბაიძე არის ხოლო და მხოლოდ იმაზე ორიენტირებული რომ ოღონდ ნაცები გააპრავოს ოღონდ რა სიგიჟე მოიგონოს მართველ ძალაზე ოღონდ ყვილებით გაბეროს ყვაფში ყველაფერი ეხა ბოლოს ნოდარამელაძემ რა გააკეთა ნოდარამელაძემ გვაქვს მაგარი ვიდეო ეგრევე გასასეირნებლად გასულს არომ სალომ წომნადო ხვდებოდაო ბიძინა ივანიშვილს ანუ ეგეთი სიგიჟე და ეგეთი სიგიჟე მე არ მეგობრებო ანონსი გადაცემის ამ ვიპუსკის ბოლოს ორ მაგარ ვიდეოს გაჩვენებ. ეხა გაუშვათ ელინე ხოშტარია ოპოზიციას ხო? როგორ შეიძლება ოპოზიციამ შეატრიალოს წყის წეს რიგი? მაგალითად, პროტესტით იმ კარვების, უბრალოდ კარვებით არასწორი ტერმინია, იმ აზრის გამოხატვის რუსულ კანონზე, რომელიც სინამდვილეში რეალობას ცვლის, ამ კანონის მიღება. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ხვდებით რა შეიძლება საქმე ადმინისტრაციული სამართლდამღველთან. თუ გამოხატვის და შეკრების და მანიფესტაციის კანონში შედის ცვლილება და ეს ქალი იძახის რომ ეს რუსულიაო მაინცო მე რა ვერ გავგეცი რატო არა აი რატო პრობლემა რატო ხო და აი რატო არა მართლა ეს ვიდეო ჩვენ ვცხოვრობთ იმ ფსიქოდელიურ გარემოში სადაც ჩვენ ხომ მოვისმინეთ მე ის ქალბატონი რომელმაც მეგის გარდავა და ადანაშაულო რო ორსული ფეგბძიმე ქალს აწამებდა მეგის გარდავა იარაღით ჩაუნტრია წინაკბილები მე დაალევინა რაღაც ნარკოტიკული ნივთიერება ბა
და უპირებნენ აუს ხევში გადაგდება სადღაც მიხვდი და ეს ადამიანი რამე ის კი არა ეს ხდებოდა ამას ნუ მივეჩვიეთ კი არა და ვიცით ეს ეს ადამიანი გამოიზა ადამიანის უფლებებზე წერს წერილს ბიჭო ანუ არ ვიხ არ ვიტყუებ მართლა არ ვამეტებ რეალობა და ელენე ხოშტარი უკან თავისუფლების განდაკება უდევს და კრემლიდან ჩვეულებრივად ერიცხება რუბლები და ამით იყიდა ერთი ნაკვეთი და ერთ სახლში. რატო კრემლიდან ვახტანგოვის თეატრიდან ჩემი დედავატი რომელიც კრემლის დაგონდა ანუ სახელმწიფო თეატრია. არა ნუ ეგეთი რაღაცა. არა ერთი წამი გაჩერდი. გოგეკამათები უკვე ერთი წამი გაჩერდი სხვა რამეს მე მახსოვს. ვახტანგოვი არის დიდი თეატრი. მე მახსოვს ვახტანგოვი რაში. ვახოს ანაია. დიდი თეატრი. ხახო თლად მართლა კრემლია. მართლა კრემლი. ხო ვახოს ანაია იყო წამყვანი. ვახოს ანაიაზეც გვექნება ვიდეო. მაგაზე არ ვახოს ანაია იყო წამყვანი იმედის ეთერში დებატების, სადაც ერისიონი წავიდა საცეკვაოდ და თამარ ჩერგოლეიშვილი და ვახოს ანაიაც მათ შორის. ეს რა ქვია ბენდუკიძე ნუ ერთი ჩვენის კორიდორი მოაწყო ამას ღალატი აბა სხვა რა არისო რა და ესე იგი თამარ ჩერგოლიშვილს რა გაკეთებული გასპრომ სპიკი და თავის გაკეთებული ეგო სხვა არისო გასპრომი სხვა არის კერძო არა კერძო კერძოს მიყიდა რა მიყიდე რა მე ჩემი მომსახურება გავწი მოდი რა ეხა ირაკი ტაბლიაშვილის მონოლოგი როგორ აუა აი შენასაც ამბობდი ზუსტად მაღაზია ბაჭო ნამ მოუსმინე რომ საქართველოს რეალურად ომშია და დიახ მართალია რომ საქართველოს დღეს და ახლა არ ესვრიან მაგალითად რაკეტებს მაგრამ ეს ოდნავადაც არ ამსუბუქებს ვითარებას შექმნილს ჩვენს ქვეყანაში ჩვენ არ ვართ რაღაც თამაშში თამაშობაში ან თუნდაც რაღაც ოპერაციაში არ როგორ რასიშებს არ ამსუბუქებს მდგომარეობაში და ვინმე მაქაც უნდა თქვას საქართველოს მოქალაქეობა ჩვენ ვართ ნამდვილ ომში კიდე ბიჭო ბიჭო და საქართველოს ხელისუფლება რომ ამას ვერ აღიქვამს აი გამოვთო საქმარში აი იგივე რა დეგენერატი ხო ნამდვილი ბომბი ნამდვილი ბომბი რო ეს სასარგებლო იდიოტე მართლა დეგენერატი ხა მაგრამ დისკურსი ამას ქმნიან არა შენობა რომ ფეთქდება ქალები ბავშვები მოხუცები რომ იღუპებიან ანუ ეგიდი შეღავათი მდგომარეობა ამენთ იგივე არ არის რაც ახლა დიდი შეღავათი არ ბიჭო ანუ გინების გარაშე არა ეს ბევრი გასაც გინების გარაშე ვეცავ ეს საცილოაცია და ტაბლიაშო რაკეტა რო არ მოფრინავს მე რა იგივე იქნება რაკეტა რო მოფრინდეს და ეხა რომელიმე მერტმან უკნას და ჩვენს ქალაქში შენობა დააზიანებს ეს მხოლოდ რის გამო იგივეა ანუ ამათვის ეს რატო არის იგივე ანუ ამათვის სიკვდილი გაუპატიურება წამება რაც ომისთან დევი ნაწილია რატო არის იგივე ხვდები მარტო ერთადერთი მიზეზი არ არის არ მართავენ ისე იმიტომ თვითონ არ არის თვითონ არ არის თვითონ არ არის ხო მაგრამ ძალოვნების ვექტორში თვითონ არ არის თვითონაც რომ იყვნენ მაშინაც ფეხებზე ეკიდათ რა თქმა უნდა ფეხებზე ეკიდათ კაცო იმიტომ რომ იმომიზროს მიშას და რომელიმე ناس რამე უგძნია რამ სია არის ბიჭო რამდენი კაცი გაიცა ხო ხო ხვდები ვინმე რამე მაგასაც არა იგზო რიგითმა მოქალაქე უყურე შეიძლება თქვას რომ რახან მიარა კეზე რა ბიჭო მაქედან არის შოვა მილიონი მისო მილიარდები რა თქმა უნდა რახან შეიძლება იფიქრო რა იცი რომ რახან მოდი ესე ვთქვათ რახან მიარავან არ მართავ ქვეყანას მომია არა, ჩემთვის არა. კი, ნახა მიმართავ ქვეყანას დედაინგრეს. ჩემთვის არა. დედაინგრეს. კი ბატონო, ჩემს არა განსხვავება, ნაპალმ ფეთქდება თუ არა ჩემ ქალაქში, თუ მე არა ვარ ხელისუფლებას, ჩემს იგივენაირი სიტუაცია არის. კი ბატონო. ხო, უყურე, ნახა მე არ მართავ, ჭირსაც წაუღია. მაგრამ როცა მართავდნენ, მაშინაც ჭირსაც წაუღია იყო. კი, ოღონ ან ჭირსაც წაუღია ქვეყანა, არა ოღონ არ მათკეთებდეობა. ეგრეა, კაცო. საკო ჩარკვიანი, აბა წავიდე. დაინომრება ახლა რუსული კანონი პირველი, რუსული კანონი მეორე, რუსული კანონი მესამე, რუსული კანონი მეოთხე. არა რუსულ კანონს, არა რუსულ კანონს, არა რუსულ მთავრობას, არა რუსულ ხელისუფლებას. დროა უკვე, აი აქეთკენ. აი ეს ან განაზოგადა. კანონებს კი ნუერდო. ეს იყო, აღარ გვინდა ხო? ხაკო, რა გვინდო და ის წინ ვინუზის ვერ ნახე მაგისი რამე, რატო არ გვაქვს? ხავა ნატო ჩხეიძე. არაფერი საინტერესო არ ვთქვა მაგრამ ამან ის დადო ხა დათა თუთაშკია რომ ჩვენ შედეგებს კი არა მიზეზებს უნდა ვეცნო როგორ არის მე გეტყვიენ ძალიან ცნობილი ტრენერი როზის ანეკდოტია რა ტრენერი როზის ტრენერი როგორ ფეგმუთის აზე რო არ არის რა როგორ ცნობილი ტრენერი აზე არ არის და თამაშობენ და ხა შევა ხო უნდა მისდეს და გოლი გაიტანეთ გოლი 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 გაიტანეთ ნუ ეს ზნული შევა დაახლოებით თავრობა თავრობას
Dar vă gădăvăgdut. Rămâne înțelie, magtarubis gădătgumas, gădăgdebas da gădătgumas chalcuta da gămogis. Leibebit. Leibebit. Petrescașvili rato gamot. Ho, ai talogvazem kargat utkra, ho. Petrescașvili tsa. Petrescașvili zura zurchi mesajdome, anu sajdomit moubarzulis kom, ratko. Chaparidze gamotovet Nikanor. Mere miudio ara gamotovet sitqiskatsi. Araperi aru. Ise Nikamelia 7 oktobrs kho dakvirda. Bicho eg ragatsa imashva. Dasdakvida. Briefing-i იქნება და სადაც გადაწყდება მეს დაურჩები თუ არ სერიოზულად თუ არაფერი გავიდე. კაი, დავში, დავიდე. Вообще არაფერი თა. როგორც უცხოეთში უწოდებენ ხოლმე free and fair. Самое. Ау, да. Гатиში. Არა გათიშეთ. You got the point, Petre. Აბა, free and fair. Gaucho შენ ვიდო. Sticks and stones. კი, მოდი, ახლა გადავიდეთ უკვე დესერტზე. სერიოზულ თემებზე. ძალიან, ძალიან მაგარზე. მე მგონი სერიოზულ თემებზე უნდა გადავიდე რა. ეს პირველ ვიდეოს უშვებ, სადაც არის სარია. ჯერ გუბაზე გაუშვათ. ჯერ გუბაზე კი ბატონო. Ai gubat zis monacoti argetodinevat imiton nat. Bazi, stavi da zvart. Katsia, qualapris kadrebe. Supleva nat mozoeoba. Azarmoebs dachkharebul anglikanizatsias da inglisuri eni enis sakhmtsipo enat gamotsxadebis protses. Rotsa qveqnis metauri, khelisuplevis zarmadgenlebi ghia da dauparavat atsxadeben. Rom adamian adamian somelsats aretsodineba inglisuri, mase khazgasmit. Taru atkuvets kaos. Ეს ეს სახელმწიფო დაწესებულებაში ეს ნიშნავს ერთრამს. ინგლისური დღეს საქართველოსში ცხადდება. ძალიან კარგი. მეორე გასაგები. ბიჭო, ანუ და ეხლა ეს გამოდის და რუსული მთავრობა ყავსო, მე ვარ ოპავაზე მაგარი პროდასავლელიო. ტიპი გამოდიოდა და როგორ იტყუებოდა, იცი, გიორგი თარგამაძე რო წავიდა სვანეთში გეიგორზე. არა, ის უფრო მაგარი. ის უფრო მაგარი იყო, მაგრამ ის უფრო უხეშია. ხო, ეს აი რო თამაშობს ადამიანის გზნობებს, როგორ გონი. იქვე, იქვე. ოპა, გადო და რო ატყუებს. რა? ჯარიმა, ჯარიმა. ხალათი ჯარიმა. და ტიპი და ატყუებს. სახელმწიფო ენა ცხადდება რუსული და დაჩქარებული. ხალათი ჯარიმა. ჯარიმა. მაგას ვერასოდეს ვერ არ მომწონდა. ეს არის ვიში პილოტი. დაჟე რომც მიხდა ხოვერი კადრი. დაანიმა. ხოვერი კადრი. და მეორე ვიდეო არის კრიტიკული ჟურნალისტი. კრიტიკული ჟურნალისტი ვინ იყვნენ კრიტიკული ჟურნალისტები? მიშას პერიოდში რა წარმოადგენდა? მიშას პერიოდში ანუ ავტორიტარიზმის დროს ცხოვრები ჟურნალისტები რას აკეთებდნენ? და სხვა ჩვენ სანამ გაუშვებს ლაპარაკობენ რომ ჩვენ ვართ ერთადერთი დემოკრატიის მატარებელი სუბიექტები ქვეყანაში და ჩვენზე დგას ის რომ რაღაც თავის სანამ გაუშვებს ანუ ჩვენ ხო ძალიან მონატრებული ვართ და გვაკლია მაღალ ინტელექტუალური კონტენტი ტელევიზიიდან და ნუ აი ვახოსანაია და ნოდარ მელაძე ეხა სთავაზობს საზოგადოებას უკვე ამას, იმიტომ აკადემიური ჟურნალისტიკა რაც არის ხო ეს არის და აი საი როგორ გაუშვათ გაუშვათ საჭირო ვართ ამ ქვეყნისთვის კრიტიკული მედია. მიხვდა რომ რაც უფრო უტევს მედიას, მედია უფრო მეტად ძლიერდება და ეს გამოწრთობილი ფოლადი რომ იდეა თავისუფალი და კრიტიკული მედია, რომელიც სასიცოცხლოდ ჭირდება ამ ქვეყანას. მედიის წინააღმდეგ იმისთვის რომ ეს ახლა მიშას დროს როგორ უნდა დაადგინოთ გაგიკეთეს თუ არა ჯადო თქვენ გარშემო მყოფმა ადამიანებმა. გადაცემის დასკვნით ნაწილში გაჩვენებთ როგორ კეთდება ჯადო, მაგრამ მანამდე ყველაფერს თანმიმდევრობით მიყვეთ. ჯადო კარიერაში წარმატების მისაღწევად, როგორ უნდა წაართვათ თქვენს დირექტორს ან მოამატებინოთ ხელფასი. ყავდეთ თქვენი გავლენით. ჩვენ ვიცხებთ. რა მიაქვთ მზითვებში ქალებს და რას უხდიან მაჭანკლებს სარფიანი ქორწინებისთვის? როგორ თხოვდებიან საქართველოსში მეორე ნახევრის პოვნის მარტივი და იონი გზა? ხო, ოღონდ მეგობრებო, ამ დროს აწამებენ ციხეში. კი, ოღონდ მეგობრებო, არა, ძამშოვანი კიდე ძალიან ძამშოვანი აღსანიშნავია ერთი რამ, რომ სანაიას ჯადოს კეთების რეპორტაჟებს აკეთებდა პირველ არხზე, საზოგადოებრივ მაუწყებელზე. კაი, დაუშვათ ის კერძო არხი იყო, სადაც ეს მუშაობდა. ოკუპირებული იმედი და მიტაცებული იმედი იყო, ოჯახს წართმეული იმედი. მაგრამ, ნუ კერძო არხი ეგრეთ წოდებული. საზოგადოებრივ მაუწყებელზე სანაი აკეთებდა ჯადო. სისხლისწვევების დროს ჯადო, საზოგადოებრივ მაუწყებელი. ესე იგი, მაგ დროს ჩვენი აქციები როდესაც დაიწყო 2012-ში, ერთ-ერთი თავი მოთხოვნა რა იყო? საზოგადოებრივ მაუწყებელი არ აშუქებდა. ო, არ აშუქებდა. რას არა, რაღაც არა ციხის. ციხის. ციხის კადრებს არ აშუქებდა. კადრებს ხო არა, კადრებს ხო არ აშუქებდა, არ აშუქებდა, კაცო და აქციებს არ აშუქებდა. არ აშუქებდა. და მანდ ხო გახსოვს სამეთვალყურო საბჭოს წევრი ის რო იყო გიგანასარიძე კარდუ და ის რას გააშუქებდა? რას გეუბნებოდა? ჩანტურია უფროსი იყო. ხო და ისინი ამბობენ რა გააშუქება, რის გააშუქებაო და
ბიჭო, ესე იგი, ამ დროს თანიც უნდა გავიხსენოთ, რომ ეს კრიტიკული მედია, რომელიც თურმე იდეა. აი, როცა ჯადოებზე და ემაზე, რა ქვია, გარიგებით ქორწინებაზე ლაპარაკობდნენ, პარალელურად, ესე იგი, აწამებდნენ პატიმრებს, ბიზნეს რეკეტი იყო. თავისუფალისობა იდევნებოდა. მედია იყო მისაკუთრებული. მედია იყო მთლიანად მისაკუთრებული. და ეხლა იმანისკენ რაც ყველაზე მშვენია, სერგი კაბანაძის მაიმუნობას უნდა შევეხოთ. სერგი კაბანაძემ, სერგი გამ არც აცხელად, არც აციო და არც აცხელა და აი ესეთი ეს თუ შეიძლება, აი ეს რაღაცა რა არის ესა გავშეთ. მადლობთ, აი აქ დიდი სტატია გამოაქვეყნა. მადლობთ. და სტატიაში რა არის საინტერესო? მოკლედ სტატიაში დაწერა თავისი მეხუთე კოლონური მოგალატეობრივი აზრი სტატუსის მიღებაზე საბოტირება მოახდინა სტატუსის და პრაქტიკულად გვითხრა რომ მიშა სააკაშვილის გამოშვება 2%-იანი ბარიერის გაზდა 5%-იანი ბარიერის შემცირება 2%-ამდე და ყველდღება რუსეთისთვის სანქციების დაწესება უნდა იყოს აუცილებელი პირობა რომ მოგცენ თქვათ ეს სტატუსი. ნებისმიერ შემთხვევაში დეპოლარიზაცია როგორ შეიძლება სააკაშვილის გათავისუფლებით მოხდეს. პირიქით. ხო? კი ბატონო, 5%-იანი ბარიერი თვითონ ჩაიწერა კონსტიტუციაში და 5%-იანი ბარიერი არის პოლიტიკური სპექტრის დაწმენდვის საუკეთესო საშუალება. იყო 5% ბარიერი, ეხლა 5%-იანია. როგორ უნდა მოგთხოვოს ევროპამ, სადაც არის მთელი რიგი პრობლემები. და რა თქმა უნდა, ევროპა კონსტიტუციის პატივისცემა მიშას მარტო ადამიანების გამო, სამი თუ ორი ადამიანის გამო აქვს ოთხჯერ კონსტიტუცია შეცვლილი. რა ყველაზე მნიშვნელოვანია, ხალხო, რუსეს თუ სანქციები დაუწესეს და იქიდან თუ სანქციები დაგვიწესეს, დავთავდა რა ევროპა, რა როგორი ეკონომიკური კრახი იქნება. და ამას აკვთხოვენ ევროპელები. თვითონ ევროპელები ამიტომ არის. ეს არის შიდა კოლონისტი. დიახ. აი ეს არის და რაც მინდა და მეტი. ტერი, ჩვეულებრივი. მე მგონებო, გნიდა თემას, გნიდა შაკალი. გნიდა შაკალს დაუბრუნდებით, კარგად ბრძანდებოდეთ ხვალამდე. ხვალამდე. ხვალამდე მადლობა ყურადღებისთვის.